ცეხავიკის ფენომენი მინდა ამიხსნათ. ესეთ რა არის, მე ცოტა გამიჭირდება ესე ცეხავიკს ბიზნესმენი უწოდოთ. ეს განსხვავებული რამეებია. ბიზნესმენი რა არის, ცოტა მეწარმე დღეს ჩვენი გაგებით ის არაფრიდან თავისი შრომით ქმნის ბიზნესს. ქმნის საქმეს და ქმნის დასაქმების ადგილებს და ქმნის პროდუქციას, რომელსაც ყიდის თავისუფლად. და ცეხავიკობა ასე იყო ყოველ შემთხვევაში გაგებული, ეს თქვა ხდებოდა ძირითადად სახელმწიფოს ხარჯზე. რას ნიშნავდა თქვა, აი მოსაქსოვი იყო ძაფი თქვა, ხო, აი მაგაც მე ეს იკერებოდა. რასაც აწარმოებდნენ ოფიციალურად, არაოფიციალურად ორიმდენს აწარმოებდნენ. ნაკლები ძაფი მიდიოდა, სხვა ზომის ძაფი მიდიოდა და მე ამცებს ასაღებდნენ და ყიდდნენ. დაახლოებით აი ესეთი რაღაცა იყო. და ეს უკვე იყო, ნუ აი ვისთან იყო ეს შეთანხმებული როგორც წესი? იცით როგორ არის შეთანხმებული ასე? არავისთან არ იყო ოფიციალურად, ამას არავინ არ შეეთანხმებდა, ეს გამურიცხული იყო. მაგრამ ფარველები ყავდათ. ანუ კორუფცია, კორუფცია იყო, კი, გაქანა მაგას გაქანებული კორუფცია ქვია. ამაში ჩართული იყო ყველა დონე, ვთქვა, რაიონული ხელმძღვანელობაც მეტნაკლებად. მაინც უნდა გითხრათ, რომ ძირითადად რაიონის ხელმძღვანელები არ იყვნენ. ძალობნები. ძალობნების კონტროლი როგორ ხდებოდა, რომ ძალობნები არ დაეჭიათ. კი, იყო, იყო, მაგრამ იყო ასეთი ორგანიზაცია იმაში შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურაში, აი ობხეს ეძახოდა ხალხი, ესეთი ეს არის სამეურნეო და ეკონომიკური ფინანსური პოლიციის მსგავსი რაღაცა. ხო, ხო, აი ესეთი რაღაცა, არა მარტო ფინანსური, სხვა რამეებსაც აკონტროლებდა ეს აი ხარისხს და იმას. აი ასეთ მარცხენა საქონელი ასე იყო, მაშინა მარცხენა საქონელი და ესენი იყო, მაგრამ ძალიან ადვილად ხდებოდა თქვა რაიონის დონეს გაჩნდა საწარმოს, ასე თქვა, ხო, მასშტაბს, კი. აი მე არ მინდა ხა დავასახელო მე რომ დიდი პოლიტიკოსები გახდები თუ ჩვენს პირობებში, ხა თქვა უნდა დავასახელო, მაგრამ თავს ბედნიერად თვლიდა, როცა აი ბხსს სუფროს ფულს აღებინებდა. ესე იგი გარანტირებული ასეთებიც იყვნენ. ახლა რო გითხრათ, ეს აბსოლუტურად მოდებული იყო და ნორმა იყო, ეს არ იყო. ამის წინააღმდეგ ბრძოლაც იყო, იჭერდნენ, აპატირებდნენ, ახლა დახვრეტაც კი იყო, თუ არ ვხდები 5000-ზე თუ ზევით, ახლა შეიძლება შემეშალოს აი დატაცება სახელმწიფო ქონების დახვრეტით იჯებოდა. მაგრამ ამან არ მოსპო კორუფცია, იმიტომ რომ ჩემი აზრით კორუფციის მოსასპობად მარტო კაცრი საჟელები არ არის საკმარისი. ეს კარგი მაგალითია, საბჭოთა მაგალითი. უფრო სისტემური ცვლილებები და სწორი ეკონომიკური სტიმულები. რა თქმა უნდა, სწორი ეკონომიკა, სწორი რეგულირება და თვითონ ინსტიტუციონალური ცვლილებები, რომ ადამიანს თუ ვინმეს უნდა რომ კონდეს ეს, არ უნდა ვერ უნდა შე. აი მორალური თვალსაზრისით ცეხავიკს ბიზნესმენისგან რა განასხვავებს? მორალური განასხვავებს ის, ის იპარავს ძირითადად. ის ჩუმად აკეთებს ამას, ის მისთვის მარცხენა საკუთრებულია სახელმწიფოსთან. კანონს არღვევს, კი? ის კანონსაწინააღმდეგო იყო და ბიზნესმენი არ არის კანონსაწინააღმდეგო, ბიზნესმენი არაფერს არ იპარავს. ბიზნესმენი რაღაციდან ქმნის. ერთი ასეთი ანეკდოტი იყო, რომ მე ხა თუ შეიძლება მოიხმო, ამერიკელი და ქართველი ერთმანეთს ელაპარაკებიან, ნუ საბჭოთა საქართველოა, რომ აიო ჩვენთანო აი ამდენი კი, მაგრამ თქვენო ეს ფული საიდან გაქვთო, ეს კაცი ეუნება, ერთმანეთს ეუნება, საიდან მაქო ეს ეუნება, მე ჩვენო აი ეს ავაშინიო, აი ეს ხიდიო, ესა ესა და თქვენ საიდან გაქვთო და მე საერთოდ მეც აი ხიცო ხედავო? ვერ ხედავო იმანო. ხო და აი მაგიდან გავიღეთ ფულიო. ფული აღებულია, გახარჯულია და სამუშაო შესრულებული, მოპარულია. სამშენებლო მასალები, სამშენებლო ისინი, ყველა აი ხა რომელ სფეროსაც არ უნდა მიადგე, ქარხნებშიც ასე იყო. და სხვა არასებობდა, ხა სხვა რა ძალიან კაცად ფონდირებული იყო ეს სახელმწიფო. ეს არ იყო კარგი, რა თქმა უნდა, მაგრამ ასე იყო. მასალა ფონდირებული იყო, ვერიშოვიდი ვერც რკინას, ვერც ნებისმიერ სპეციფიკაციის საქონელს ის ფონდირებული იყო და ვერიშოვიდი. ბატონო ზა, აი ეს განსხვავება.
Moralurataz rogori qo, etsit mashin ayam tsekha. Sva stimulebze funktsionirebs. Tsekhavikebi mashin moralurat chota ukana planze iqven, etsit ais ar iqven, es nebadartuli ar iqo da puli ase ar batonobda mashin. Qol shemtkhovashi amis deklarirebas eridebodan. Ara marto shishis gamo shishi ratkma unda umtavresi iqo, magra moralur ar iqo miqebuli sazogadoebis mie. Ახლა ბიზნესი კრიმინალიზებული იყო რაღაც თვალსაზრისით და იმით რაღაც კი ძალიან კრიმინალიზებული იყო და ეს რაც შეეხება ბიზნესს ეს ცოცხალი ბიზნესია. ეხლა თუ შავი ბიზნესი აწარმოებ და აკაც იმაიმონი აკაც შეიძლება რა თქმა უნდა, მაგრამ სწორედ საბაზრო თავისუფალი ეკონომიკის ღირსება და ოპერატესობა ის არის, რომ აქ თავისუფალი თეთრი კარგი ბიზნესი შეიძლება აწარმოო და დიდი მოგება მიიღო. ცეხავი კურმა წარსულმა თქვენი აზრით რა დაატყო ქართულ ბიზნესს, ანუ რა გავლენა მოახდინა? იცით რა არის დიდი ვერაფერი ჩემი აზრით, მაინც რაღაცა ეს აზროვნების წესი დარჩა, მაგრამ იმდენად განსხვავებულია ეს საბაზრო ეკონომიკა, თავისუფალი ეკონომიკა, იმდენად დიდი ცვლილება მოხდა 90-იან წლებში და უკვე ახალი თაობაც მოვიდა, რომელმაც ისწავლა, დასაწყისში უფრო მეტი იყო ეს გავლენა, მაგრამ უკვე ახალმა თაობამ ისწავლა საბაზრო ეკონომიკა, ზოგი უცხოეთში იყო, ზოგი აი აქ ჩამოდიან ეს ინვესტორები ხომ და უკვე რომ გაერკვა ხალხი ამ საბაზრო ეკონომიკის პრინციპებში, ახლა უკვე ის გავლენას ვეღარ ახდენს. ის უკვე ცხოვრების მოძრაობის ამ წესებს ემორჩილება. და ის უ სხვა წესები, ის არ გამოადგება ახლა. რა თქმა უნდა, იმ ძველ თაობაზე ეს შტამპი და ეს არსებობდა და გარკვეულწილად ამან იმოქმედა, თუმცა დანაშაულისკენ და კრიმინალისკენ მიდრეკილი ადამიანები ყოველთვის იყვნენ. Და ყოველ სამყაროში იყვნენ და ყველა ქვეყანაში უფრო სწორად და ნებისმიერ ეპოქაში იყვნენ და ალბათ ამისი ვთქვათ ილუზია მე არ მაქვს რომ ეს როდისმე მოისპობა. იქნება, მაგრამ რა დოზით იქნება და როგორია საზოგადოების დამოკიდებულება, ხელისუფლების დამოკიდებულება ამისადმე, ეს არის მთავარი. საიდკენ მივისწრაფით, რას ვაკეთებ? აი ეს ყველაფერი, ეს არსებითი ცვლილებები მაშინ დაიწყო საბჭოთა კავშირში და საქართველოშიც, ასე ვთქვათ, უკვე ნებით უნებლიეთ ამ პროცესებს უნდა მიყოლოდა და სწორიც იყო.